ყოველწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური არქიმანდრიტი იოანე ჭედლიშვილი ვილამშვიდობის ამ ამბავს დაგლოცოთ. მოგესალმებით, ღმერთმა დაგლოცოთ და გაახაროთ წრე საქართველოს გავლოცოთ და გაახაროს მერე. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გუშინ ვიცანდებოდა წიროზე წაიკითხა იგავი ფარისევლისა და მეზვერის შესახებ და ეს ნიშნავს იმას, რომ ეს კვირა არის ფარისევლისა და მეზვერის კვირა, ანუ წმინდა ეკლესიამ დაიწყო დიდმარხვის წინა მოსამზადებელი პერიოდი. Romanii dați o zacă, scuire, ecoluții ține și ehla, cu epmezuri de pariseuri, de scuire, ecoluții concretului, sahare, baichit, heba, da, cu epmezuri, male, dați heba, didmarho. Mama Ione, ras nișnau, srodisat, eclesiem, dați esa, mosam za debeli periodi, da, gamurceuli, ecoluții, cu epmezuri, gargoli, sahare, baichit. Martlac, sau țar period, ci șeu de iuarte, ehla, cu epmezuri, șala, țigni, romosat, marhoane, cu epmezuri, cu Da, eclesia mea, zic, mă uda, tu kira me da adgina eclesia, ce însă sarge vlot da adgina roa, ici sa da mi-a nis spune bah mertma, smi da mame mai ico de nacu, ela peri, muam za de simi, stui stru, ce îngaguia de ulde, se scuela peri. Ela peri și cir de ba da mi-a smum za de ba, da did marhuis da sa treba da, da hlovi tertuian period, gued le vor, da mi-a nema movi picrot. Romul da vi marhul, tu ki cristiana tulis da mi-a nis taus, da criste uhuars, criste ma se tiram tcoa. Eșmaki argani de uneba, lotsuisa da marhuis gareș. Marhua, tadgenili, Christes, șobam deț, dremde arises marhuabi da ikneba, vidre eclesia, iar sebe, sad cum am dat, es adamiani sulesius erteti, umnișnelovanesia, marhua da lotsua. Nu cu ela cu ira stau isa helia, cred cum am dat, în perioada cit, iko zakes cu ira, pariseulis da mezuere cu ira, ikneba, uzrebișuilis cu ira, ca interesul aho, cu ela stau isa șinarsia ca severo, isiko simdable, aris. Da, mami si iași da burne, mami si iași ne-li samdjaros, kvira i knebaro, adamiene ma ga uixenu, da, tu si cuarulli argu amodravis, tu si șiși mai cu nacu condes, ho, arda vi sađut, ho, da, uke mere mi tebe bis kvira, vim zade bi tam cuala preci sa da mene, vidu mere uke da izgreba, este did marhoada, și o tam sa oțar perioce, șendobis dres, tradiția i coase peli bere, monastre, berta ce grou de bodnen, ერთმანეთ შენდობას თხოვდნენ და მერე გადიოდნენ უდაბნოში. სინასტერე ეუნებოდნენ ქრისტე აღდგას, სადაც ვარ შეხვედროდნენ აღდგომამდე შეიძლება საერთოდ ვერც დაბრუნებულიყო ზოგიერთი მათგანი და ესეც საოცარი პერიოდია და ერთმანეთს ულოცავდნენ მარხვის დაწყებს. მამა იოანე, ჩვენ ვიცით რომ 4 მარხვა არსებობს. Ძირითადად მარხვა 4 შაბათ პარასკევი არის გულისხმება, ზოგი მოძრავი, ზოგი უძრავი, თუმცა გამორჩეული პერიოდია თქვენ ბზანეთ და ამის შესახებ დიდ მარხვა, ანუ საღდგომო მარხვა და ეს არის ერთადერთი მარხვა, რომელსაც წინა მოსამზადებელი პერიოდი აქვს. რატომ არის ეს? გარდამოცემა ვიცით ჩვენ, როდიდან დგინდება ეს მარხვა და ეს წინა პერიოდიც გამორჩეულია კიდევ ერთხელ უკვე აქვს დიდ მარხვას. Როგორი სახელის დიდ მარხვა არა მხოლოდ დღეების გამოგონილია, დიდ მარხვა ასე დღესასწაულთა დღესასწაულია აღდგომა, ხო? წყინვალე, მხოლოდ ამ ბევრჯერ აღნიშნავენ ხოლმე სხვადასხვა დღესასწაულს გილოცავთ წყინვალე, ესე დღესასწაულზე. ერთადერთი აღდგომის დღესასწაულია წყინვალე და რა თქმა უნდა ეკლესიის დაარსებიდან მალევე დადგინდა ეს მარხვები, მალევე შეიმუშავეს სხვადასხვა ფორმაციებს, რა თქმა უნდა, საუკუნეთა განმავლობაში განიცდიდა ეს ყველაფერი, მაგრამ დღევანდელ დღეს როგორც მოგვიტანეს ეს წმინდა მამების ნაფიქრალი და ნაზრევი არ და ჩვენთვის ყველაზე მეტად სასარგებლო რაც არის ისი არის მოტანილი და ელემენტარულია დღევანდელ დღეს ისიც რომ ძალიან გაადვილდა შეიძლება ესე თქვა მარხვა, ხო? არიან ადამიანთა კატეგორია, რომ ამბობენ აი სამარხო ისიც არის, ესეც არის და რანაირი მარხვა შენ დაიცავ ის სწორი მარხვა თუ გინდა თუ ადამიანს განეკითხავს. მე მეზვერის და ფარისევლის შინაარსს ხო ეს არის განკითხვა, რომ აი რანაირი ახლა ეს მარხვა, რამის გუჭიც კი არსებობს უკვე სამარხო. მე კიდე ესე კარგად მარხულობ. თუ კი ამდენი შესაძლებლობა არსებობს და შენ მაინც არ მარხულობ. Სხვას რაღაც განეკითხავ, ხო? შენი მარხულა სწორად და შენაც ჩვენე ადამიანს სწორი მარხვის წესი და მოგბაძავს ის ადამიანთან თუ იქ ეს ადამიანი ცდილობს რომ იმარხულოზო თუნდაც სამარხო რაღაცა ტორც შეჭამს რაღაცა განეკითხავ ხო ზუსტად აი ეს მეზვერე და ფარისევლის კვირა თე ყოველ დღე ამაზე უნდა ფიქრობდეთ ვინ ვარ მე რომელი ვარ რა თქმა უნდა აი მამების ნახევრად ხუმრობით ერთმანეთს ანგელოზის დღეს ულოცავენ ხოლმე მეზვერეს და ფარისევლის დღეს იმიტომ რომ ყველა მეტნაკლებად ფარისევლი არის უბრალოდ საათ როგორი ამბობთ ამ იგავის შესახებ მამა გუშინ მომწაიეთ შევახსენოთ. ხო, მაცხოვარი ყובה ასეთ იგავს, ტაძარში შედიან მეზვერე და ფარისეველი. ფარისეველი არის მაღალი წოდების სასულიერო პირი, შეიძლება ასე ითქვას და მეზვერე იყო იმ დროს ვიცით რომ ისრაელი რომის იმპერიის ტყვეობაში იყო და ხარკის ამკრეფები იყვნენ მეზვერეები.
და არა მარტო რომის იმპერიისთვის, თავიანთი სახელმწიფოსთვისაც აგროვებდნენ ხარკს და თუ კი ადამიანი ვერ გადაიხდით, ამათ უნდა გადაიხადათ ეს ფული. Da, și am zis că ești loi, gaciurebule, da, mi-a nesuit sam magi, ot magi, ot hova, da. E zis rebota, da, da, mi-a nesuit mezurebi. Hoda, Paris e ulebi, vidi, di pati, uci argeblu, nu, rogor, Julius, da, am celebi, da, chanski, da, rogor, loculo, sroco, e la persoana care te loculo, sikete, soake, tep. E la persoana care te vtit, cosmagram, uce, e tipa ta, da, detalii, rom, ai mezurebi, iar ca vorta, ai, e la periț cal și igre. Ai transul și ți-i gheu în arătul în acea vihe de tro. Tu că e ta damia zeu că te sătă-ți mima cine ta, eu că mi-e pariseul, mi-e tu ar mi-e ese. Pe ora mea și ceam samțu, haru, ce înser și ești pariseul. Ceans, ima și rom, că e nes mosa hleobis, absolut umbrau lesul, s-o plus ceans rom, e vrte de colaze religiuri, iar eu, tot cum o zate procente, ambuft, ambuft. Da, am asta în ave, pe rol ad ghiurze, s-o plus și abort. Rana irat, șeid zlebes, șeid sabam, duser. Ceșmariteba sunt astăzi, scurt, tacu, unde pati, uite, ara, schoada, schoada, zaleb, schoada, schoada, șesa, zlebul, bepse, zlebul, deci, rasa, suna, imas, miahcios. Ești, te adam, mi-aș sluzi, ar picros, scurt, horze, picros, da, materia, zi, picros, ua, kikos, carga, sam, suhar, rogori, sakpro, e coleba, ramdenișuili, e coleba, rogori, sahli, e kneba, e sarari, sa adam, mi-aș zlebul, imtoro, hmertma, guithrano, șene, zlebul, sa tasa, spevel, șene, zlebul, suli, e drac, cirde, horcils, membuc. De ce nu pierici tu art? Chiar tu chiar cei de dar suli avarți cu axos. Mama Ioane, radcam am undat cu un tânăr. Trotz mîndam mama tătese se bulies. Marcoi video, oveli să se cu un dres. Eclesia mă gătă, dar deșem trăuit ar perechteba. Artsa deșem trăuit rău. Aram chiar tu gushin del dreser cu a Paris oveli de mezuris cu dreadim tăru gushin este. Că văd că gătăm. Trei am cu iras cu ei se vor gurt cu a cu irab serkme. Va uzi bășuilis să câștig cu irasim de. Ras cu iras chosasum teli cu ira pa mezuris de Paris oveli cu ira cu ea. Ანუ თავისთავად მთელი კვირის განმავლობაში ყოველდღე ფიქრობდით, ეხლა ჩვენ ვისაუბრეთ ფარისეულზე და მეზვერევენიკო, ხო თქვით, მაგრამ რას ამბობდა? თავსაც ვერ წერდა ზემოთა. სადღაც უკან იდგა, რომ ალბათ ხალხიც არ გაეღიზიანებინა იქ მისი ყოფნით. სადღაცაც კუთხეში დადგა და თავი ჩდახარა და ამბობდა, რომ შემიწყალე და რა არის, ხო, ამის თავარი შინაარსი, რომ რომელიც დაიმდაბლეს თავს, ის ამაღლდება, რომელიც აიმაღლებს თავს, ის დამდაბდება და ასე რომ მეზვერე გამართლებული გამოვიდა უფრო მეტადო. Ანუ ეს იმას არნიშნავს, რომ წმინდანი გამოვიდა, იმიტომ რომ ის მეზვერე თუ იგივეს გააგრძელებდა მეორე დღიდან, ისევ იმწოდებში დაბრუნდებოდა. სინანული არის რა? სინანული არის ცვლილების სურვილი, რომ მე ამ წუთიდან აღარ მინდა ეს ყველაფერი გავაკეთო. თორე შეიძლება ადამიანს ადამიანმა საკუთარი თავი მოიტყოს, რომ აი მე თვითონ ვნანობ, მაგრამ ხვალ ისევ გეგმავ, რომ ისე უნდა შევცოდო. Ხოლოდ ბაგიდან წარმოთქმული სინანული საკმარისი არ არის, თუ ჩვენი გული არ განიცდიდა რეალურად და კი, საქმით თუ არ დამკვიდრდა. იმ წუთიდანვე უნდა ცვლილება გინდოდეს. Შეიძლება ისევ დაეცე, ისევ იგივე ცოდვაში ჩავარდე, მაგრამ შენ ეს ბუნებითად არ უნდა გინდოდეს, რომ მე აღარ მინდა ესეთი ცხოვრება და უნდა შევიცო. ჩვენ თვალთან და სულიერი ფერის ცვალება. დიახ, დიახ. მაგრამ მეტანოვი არა, რასაც ნიშნავს ეს სიტყვა. მამა იოანე, ძალიან საინტერესოა. Tumtă dreșe ramdinate amus vaherchept, ce mi-a tăvit dacă bolis xate, ma rodisat zai tidi marxoit, ce bolis tu ce vii trebuie produs are xnile, es xnile uira xnile es xata șoris, rai mici mi-a rar mici mi-a magram. Eclesia, anu eclesia mi-a gins, cuit gins marxos, tu ce mi-a marxos vii trebuie, te eclesia asta vii rodisat cuit gins, masam te devel period, cuit gins ara imas ceamu dar ceamu. Ara mi-a gheu nebaro, es cuira are sinanul, es cuira are dapi grep, es cuira are mitevebis. Amaze neagle, bă, scrieți, picrieți, mi-a zis, la un nou ceamu, romul s-a adus în aud, că da, se șemdec. Amaze de gamă, hulot, urat, rebaro, musam să depe perioade, igulis, cum va arăta, marhui s-ar se, ce îmi șup, ce arma, obi, ca musore, obi, da, țina sarme, și aud, că da, pe ori mama, i-a zahiz, albă, cu ei, ca musurile, cu ei, citrom, tu am period, met neagle, bă, ce zile, bise, gore, ia ca snaire, cum să debuli, și aud, ca țile, bă, tu pro, arbuce, se adui, și ele pot vorbi, cu smagre, upro, țari, mă, te bă, hulme, ce e nimarhua, uite, mă, te hulme, da, uite, marhua, da, m-am des perioade, mă, iar și mi-a. Hulme, ți se te isac, marhua, să ai. Gulit gwindaro, ai male dai rodis dai tskeba, ai shobis marhua, ro dam tavrdeba, titkos uke gulit elodebi, ro aghdgomis marhua uke rodis dai tskeba. Ese khteba, adamia, imtaro, marhuashi mdzime, iseti araperi ar aris pirikit, gmertma,
მეტანიაც კი, აი მამები ამბობენ რომ არა მარტო სულიწვის, ჯანმრთელობისთვისაც კი კარგი ყოფილა, ხო და ანუ ღმერთმა ისეთი რაღაცები დაგვიდგინა, რაც ჩვენს ხორცსაც ჭირდება, ჩვენს სულსაც ჭირდება, მაგრამ ჩვენ არ ვთვლით ამას საჭიროდ. სამწუხაროდ ძალიან გჭირდება, მაგრამ ჩვენ არ ვთვლით ამას საჭიროდ, რომ გჭირდება. ეს ძალიან სამწუხაროდ, რომ ნებისმიერი დეტალი ადამიანის სულისთვის და ხორცს არ არსებობს მარხვა ვერ დააზიანებს ადამიანის ჯანმრთელობას, სწორი მარხვა. რასაც ქვია, ხო? იგივე გასტრონომიული კუთხითაც ამ სასარგებლო არის ჩვენი ჯანმრთელობისთვის, რომ ორგანიზმი განიწვრთოს. კი ბატონო, ზუსტად. ექიმებიც აღნიშნავენ, ჩვენ ხო არ ვაუბრობთ, ექიმებიც. ხო და დანარჩენ შემთხვევაში ჩვენი გემოთმოყვარეობა და ეს ყველაფერი იმდენად ძიმე მდგომარეობაში აგდებს ჩვენს ორგანიზმს, რომ ამ ხრივაც ელოდებიან და ველოდებით ადამიანები მარხვას, რომ აი რაღაცა დაამშვიდდეს ხეული, ხო, განვითვირთოთ. ეს კვირა ვთქვით, რომ ხსნილია, ანუ ოთხშაბათი და პარასკევი არ არის მარხვა. ეს რას მოგვიწოდებს და რატომ დააწესა წმინდა ეს? ეს ერთგვარი ნუგეშია, ესე შევარო დავარქვა, ხო? აი ნუგეშია, რომ რაღაცა მოდი ამ კვირაში არ არის მარხვა, მე იმ კვირაში უკვე ხორციელის კვირა გვექნება, ყველიერის კვირა გვექნება და აი უკვე დაიწყება მარხვა. აი ყველაფერი რაღაც ლამაზი პროცესია. უბრალოდ ადამიანი უნდა ცდილობდეს, რომ ჩაერთოს ამ პროცესში, წირვალოცვები, კვირის წირვას არ უნდა აცდენ, არც ისე არ უნდა აცდენ, ეს ქრისტიანი ადამიანი კვირის წირვას, ეს ერთგვარი ვალდებულებაა, საღვთო დღეა კვირა და აღდგომის სწორი დღეა და უნდა ესწრებოდეს აუცილებლად კვირის წირვას და ეზიარებოდეს აღსარებას, ამბობდეს, მაგრამ აი ეს პროცესი ჩართულობით მივალთ მარხვამდე და დაიწყება მერე კრიტელის კანონი, ეფრემასურის ლოცვა და ეს ყველაფერი ხო ერთიანობაში აი ადამიანს აძლიერებს, არასუსტებს რა. არ უნდა იგონოს ადამიანს, რომ აი მე მარხვა იწყება და რამე შეიძლება. არ არის ეს დამოკიდებულება სწორედ. ესეც ფარისეულობა ერთგვარი. კი ბატონო. რაღაცით ღმერთსაც თითქოს ცილსწამთ, რომ რაღაცა ძიმე პერიოდი დაგვიწესა ეს რა, მე პირიქით, ეს არის რაღაცნაირი ლამაზი პერიოდი, რომელიც ადამიანმა უნდა მშვიდობიანად ციხარო თქო, როგორ არის ახარებაში. შინაგანი ძიმე. როდესაც მარხულობ იცხეზეთ და ადამიანებს ხიარულად ეჩვენა და არ დაიწყო რაღაც გარეგნული, ესეც ფარისეულობა, გარეგნულად მარხველი იმიჯი არ მოირგო ასე. თუ რა თქმა უნდა, როგორც ახამავნიშნა, მანამდე სანამ დიდი მარხვა დადგება, მანამდე სწორად შეემზადები ამისათვის, არა მხოლოდ საკვებით დაინტერესდები თუ როდის რა უნდა მიიღო, არამედ სულიერი თვალსაზრისით ნამდვილად ჩავიხედებით ჩვენს სულში, ჩვენს გულში, ჩავწვევით ჩვენს ცოდვებს, ჩვენს სიმართლეს, რომ თუ გაგვაჩნია რა თქმა უნდა ცოტა რთული სათქმელია, ხოლმე კი ამასთან დაკავშირებით. საინტერესო არის мама იოანე, ყოველთვის საუბრობთ დიდი მარხვის შესახებ, მაგრამ ეს ოთხშაბათი პარასკევის მარხვას რა მნიშვნელობა აქვს? ამის შესახებაც რომ ვისაუბროთ და რამდენად აუცილებელია მისი დაცვა და საერთოდ რატომ არის აუცილებელი? ეკლესიამ რაც დაგვიდგინა, ყველაფერი აუცილებელია და ამიტომ გაძლო საუკუნეებით, თავისთავად ვიცით რომ ოთხშაბათს მოხდა ქრისტეს გაცემა და ვიმარხავთ ამას, რომ ჩვენც არ გავხდეთ ერთგვარად თანამონაწილენი ამ ყველაფრის და ჯვარცმის თანამონაწილენიც არ გავხდეთ. პარასკევს კი ჯვარცმის დღეა და ეს სიმბოლური დანიშნულება აქვს ამ დღეებს და იცავს უკვე მრავალი საუკუნეა ეკლესია ამ წესებს და ეს არის სამის დანიშნულება. მე რა უკვე მოდი შაბათი კვირა და ადამიანები ახსარებას ვაბარებთ, ვეზიარებით, აი ეს იმდენად ესეთი მექანიზმია, სწორედ ადამიანს არ შეუძლია უფრო მეტ ხანს ღმერთის გარეშე ყოფნა. ყოველ წუთს და ყოველ წამს ღმერთთან უნდა იყოს, მაგრამ ერთი კვირა გავიდა, ორი კვირა გავიდა, სამი კვირა არ დასწრები ადამიანი წირვას არ ზიარებულა. მე უკვე ერიდება მოსვლა, მე გავიდა სამი თვე, ხუთი თვე, მე აღდგომის პერიოდში გამოჩდება და აი მე აი რაღაცა ადამიანი მარხვის მრევლი როგორ შეძახიან. Ну, ტაძარში ხამ დროს მართლაც ხო მრავლდება ხოლმე, მადლობა ვაქვს. მადლობა ვაქვს. კარგია, ხო. სასურველი მეც ეს გაგძელდეს. რაღაცა ადამიანი აი ზუსტად უნდა მივიდეს ზუსტად ამ ის ამ კვირაში როგორ მეზვერის და ფარისელის, რომ აი უნდა გაუგოს მეზვერეს სწორად, რომ აი თავის თავში უნდა ნახოს ის მეზვერე, რომ ვინ უნდა განვიკითხო, მე თვითონ ამდენი ცოდვები მაქვს ჩადენილი, ხო? აი განკითხვა როგორ რაღაცა, ხო, ვიღაც ადამიანზე ზევიდან, ვიღაც ადამიანზე ზემოდან უკვე იმაზე მეტი გონია, იმაზე უკეთესი გონია თავი. კი ბატონო, მე შეიძლება ძალიან ცოდვილი ვარ და მეკუთნის ჯოჯოხეთში 1000 ცელსიუს გრადუსზე დაწვა, ხო, და შენ თუ 200 გრადუსზე გეკუთნის, ნაკლებად ცოდილს, შენ ამით რა შვება გაქვს, რომ მე იმაზე დავიწერე და შენ ნაკლებზე, ხო? მაგრამ შენ თუ მე არ განმიკითხავ, შენ არაფერი არ მოგივა და კარგად იქნება, რომ თუ განმიკითხავ, შენც მოგეთხოვება, ხო? აი ადამიანი ვერ ხვდებით ამის აზრს, რომ განკითხვით იმ ადამიანს, კი არაფერს არ ვაკლებთ, საკუთარ სულს ვაზიანებთ. აი საკუთარ სულში სიმსივნესავით შემოდის რაღაცა,
Gan kit helobit, am part aune bitro, ukete simgonia, vegatazet, am intrat în Organic, dar radom var xulob te servici de obrolt xanda xani mitom var xulob tru ai me mama o mitrada motxarmam txovada este adginda da imi do ker var xulob pe ce imi motxomni leba este ar ce imi sashvar leba tar sashvar leba am estu imi la pare ca dar amu timtu adgini lea da dru var mi var xulob metu era tu arun xulob sitvar de bian xulob da amit tavsit an ben kide vatsro var xulob ha es anu tu ragatsa sveruva ketep siqvarulit qtis mimart ragatsa chota shishi da moshishebit kho mai tsuna gavaketat ro ragatsa shegveratskhos patara zgveni miwitanot uplamde kho ver shevigznot agdgomis dgesasaols khano im dgesats romlisvisats markhulo tu gvinda ro shevigznot ais kibe miqavkhar aqavkhar ese gmerts am dgesasaulamde ai mosamzadebeli periodi mere es markho adikhar da შედიხარ წინვალი აღდგომის კარში, ხო ასე შეიძლება ვთქვა, ხატოვნად რომ გამოვიდეს და თუკი ადამიანი ამ ყველაფერს არაკეთებს, უბრალოდ პირველი საფეხურიდან რო კარი დაინახოს, დაახლოებით მაგას გავს ჩემი აზრით. ამიტომ ეს ეტაპები არ არის ძალიან რთული. პირიქით, ადვილი ადამიანს ვისაუბრეთ, ხო, ჯანმრთელობისთვისაც კი კარგია, მარხვაც, მეტანიაც, უბრალოდ მონდომების ამბავი, რამდენად გვიყვარს ჩვენ ღმერთი და თუ ჩაფლული ვართ ყოველდღიურ ხორციელ მდგომარეობაში, საზრუნავი საქმეს, ამსახური, შვილები და მერე ხო როგორი ის არის ხოლმე მოდიან ტაძარში 60 თვეში ერთხელ და არცალია ეკლესიისთვის ვერ მოვდივარ კვირას. ესე იგი რა გამოდის ღმერთისთვის არ მცალია რანაირად ხო პირიქით ღმერთისთვის უნდა მოიცალო და ღმერთი შეგიმსუბუქებს ამ ყველაფერს. ესეთი ის არის სოლომონ სიბნეში რომ სიტყვები რომ ცული თუ არ გალესე დიდი ჯაფა დაგადგებაო ხო ანუ ეს იგულისხმება რომ გაულესავი ცულით შეშას უფრო დიდხანს და თუ გალესა ძალიან მარტივად. ასე ესე თუ სწორად იცხოვრებ ეკლესიურად საფრთხო წესებით ცხოვრება ბევრად მარტივი და ადვილია. და აი ადამიანები რომ ჩორიდან უყურებენ ამ ყველაფერს აი რაღაცა გაურბიან რომ ძალიან რთული და ისე ჩვენება და ვინც ამბობსო რომ ღმერთმა რთული წესები დაგვიდგინაო ცილს წამებს ამით ღმერთზე იმიტომ რომ ღმერთი სიყვარულია და თავისშვილის როგორ შეიძლება რაღაცა გაართულოს პირიქით ამარტივოს მაგრამ ჩვენ გვიჭირს და ჩვენთვის არის ეს ყველაფერი გართულებული იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ძალიან ხორცში გამოვიკეტეთ და სული თითქოს აღარ გვაქვს ისევ ცხოვრობთ მომდენო კვირა შევახსენოთ ჩვენს მაყურებლებს და ხლა დაიწყო ეს კვირა მეზობელი და ფარისელის მაგრამ შემდეგი კვირა რომელი რა კვირა დაადგინეს უძღებიშვილის კვირა მოვა ეს უძღებიშვილის ცნობილი გავ როგორც ეს მეზვერე და ფარისევლის ორი აი რაღაცა კაცობრიობაში ამ ორმა იგავმა ზოგადად იგავებმა ეს ფარისევლიც ხო სიტყვა საიდან მოდის სწორედ აი ეს ამიგავიდან და აი ძალიან დიდი როლი ითამაშა ამიგავ მაცხოვრის იგავებმა ადამიანის კაცობრიობის ცხოვრებაში და ბევრი რამე შეცვალა და ყოველი ადამიანი ვინც ამას კითხულობს ცვლის ადამიანს ეს იგავები დღემდე და სულ ასე იქნება და ვიცით ეს უძღებიშვილის იგავიც, როდესაც შვილი მამას მოთხოვს თელქონებას და რაღაც უაზროდ გაფლანგავს ამ ქონებას ეძავებში, დროსტარებაში და მერე ისე გაუჭირდება, რომ ღორის საჭმელიც კი ენატრება და გადაწყვეტს, რომ მამასთან ამ შემთხვევაში ღმერთი იგულისხმება დაბრუნდეს და თუნდაც მოჯამაგირედ, რიგით მოჯამაგირედ დაბრუნდეს, მხოლოდ საკვების გამო რომ იკვებოს და მამა თელი გული, თელი სული, თელი სიხარული დაებრუნებს ამ ძეს. აი და ეს აიღონს პირველ პატივში. როგორ წარმოვიდგინოთ, პირველი ავაზაკი, ვინც 60 დღეში შევიდა, ხო? თავის ცხოვრებით არაფერი არ გაუკეთებია საფრთხო და უცებ დაუბრუნდა მამის წიაღს და შევიდა ცათასასფეულში ერთ წუთში შემოაბრუნა მისი ცხოვრება დაახლოებით. აი ესეთია უძღებიშვილის მდგომარეობაც, რომ დაბრუნდა მამის წიაღში. რომელიც აი არელოდებოდა მამისგან ასეთ სიყვარულს და ღმერთი კი სიყვარულია და ყველა შვილს როგორი ცოდვილიც არ უნდა იყოს დიდი სიხარული თელოდება. და ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი ერთი მაგი გავში მამაგან როდესაც წესია ხო თანამედროვე ნაზრდოთ დაფიქრეთ და თქვა მოდი წავალ და თხოვ.
Acat chans, ho, și am trăit aram, pus mațoare, prescris, am din atunci, nu, ce-i ca dau trăitut, sad guinda, dar aguinda. Da, trebuie, zache, scuridan, da, trebuie, cuire, da, și am gomit, da, vidri, marcuzi, da, trebuie, am de, taure, accent, dacă te bolează, muvin dome, zache, rașe, ho, ai un deru, dau in, ho, da, mațoare, și ai tiraus, da, sim deble. Mezure, da, și am gom, uțevanu. Marcus Arsira, sunt noi, odată perioada, ce am dat, odată picrire, odată gimmin, da, mirtan, pe ce avem, da, ce am dat, odată repersorizat, odată garește, ramdinet, soduli. Ai amaze, gama, hulie, odată. Ai visat sa calende, aru, marhulie, es marhuai, cados, ubrul, ceartos, ai ert helmai, scoriba, tu cristian, at miacini, at auida, martima, de luratarism, natul, ubrul, ceartos, da, gariscos, da, nahos, hoai. Chiaris sacrele băieți guacu să se citeau viro, arăga gamos să doua palișeni. Magram guacu să se citeau viro, gamom tădet. Ți-o lăcut mășc, gamom tădet. Modit chem tăd, da năxau tu ar mău, că pune zic alubas. Anu, scuadă scuam nișune lobiți aris, așa. Nu arsi mag. Upali magasă scuș modit. Tunda zert chel. Stora dga câte, cu alăpere da năxau îmi mădul stăt alubas. Mă rășe mizlie, șentuiz gawa câte da. Mere tu ar dar chebi năx. Ubro zert chel tăde. Da, așa, guverditan, gacolite, paralelul atroiarul, am făcut pertanda. Ubrul guverditan, ucoro marhuaz, dresast aules, santli se asante, bă, ce huide, tada și ce huide, tada și da, arda este tot. Hoi, am de ce la țară, ce huide, hoi, am de ce. Au stat literatura s-ar gaiți nou, ar gaiți nou, turogurunda, it horror, realura ce insul, tu ar gaiți ortueni, gvesina, nu tu ar gagacinia, dar tu arici, n-am dulat gazre buli, ar guacus rasniș, n-au smarhua, rasniș, n-au sine, nu li se va mi se atesc, ola pericalian, tu ad mogoce neba. Ara martu celic, aș fi iert helgare, ol dreț roiarut, adzar și martu santli se asante, pe deset ara periara, radgan, eclesia sa xaidum lui, ho, sine, nu li se axare, biziare. Mătușoare, asta am spus. Vinți are ziare, ba ce am sista, chort, ce am tânăr, ba anu. Tu că adamii ane ziare, ba și arăris. Chartul, anu, am Cristi sist și da chort, anu arigeps, ho. Covel drăgom, iar roșerte tânăm drăgom să aibă visit, ho. Vom găne, cumrovitul drăg, chiar. Rogurțo, garașii dgomit, o mancan na vergăxdevi. Iisem, chiar, adzărși, chiar, dgomit, da arăperi și înarsi. Tu ar ikne, ba, șenzi goma, scholul, santlis dantevis, la ce mi-aș fi levit cu ecana cargato, tu ar itho, rogurc, mezvere, șendubas, șetchalebas, ar zriara, cam cu ala persa, într-o, e sragat, ai damam și devil, ți-am alscaus, e scola peri, da, le-o damam și devil, ți-am, ce-am, sam curnalu, ți-am alic cirdeba, ce-am, ți ziare, bari, sulis de horț, roe ziare, ba, da, mi-a rasul. Zog ziare, ba, stai, ți-i vede ca și reba, sigi, ba, i-a spus, am ucide bule, ba, roman, tu li s-ro marari, sigi, hirsi, miros, ziare, ba, se hirsi, arabi, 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 și Picrosul, amlis mirebiz girsi, ar va arhora, ca tot ai se damu kide bulie. Adamen, reziare, va eu nevit, sa cu nebula, culis, da, horci, sa imozuari, culis, sa ideba, ragacam, zime, codu, da, droi, bit gana, ca enos, isa, mistui, sa risa, sa ucilebel, ziare, va magro. Esi tai uți mine să scadă de bătă și iar. Am Twitter un tweet să mă strâng unde mi-i rostu ar unde mi-i rosti iar. Bagana își rota de și mi-i udește a bătut. Este Twitter juloba. Să cu tare juli Twitter și ei cu nădă mi-a margamu kitria arțau kitchaus aru kitchaus. Rogorul n-am uicit, dar tu i-ai angajat cu tare. Sam tuhar, dar nu are rises. Mamă, eu nu bol, că tu ai ce indru, pactul pentru a-mi uitura. Radgan, este Radgan, mi-a dat eclesia, mi-a dat mai mult, crebe, bă, marhua. Saci ruari tu ara, marhvi, da, trebuie să curtrevi. Să arăba, da, sair tu adami în tulista o eclesie, urat, da, dis eclesia și masuna ci de bodu stori kit hotu, marhua, da, trebuie nici să-mi măsur, mi-a marhua nu dau. Am gândit, e să-i pus, ar ar se rad, cum am dat, adami în romul să-ți cristian, martma de bod, mi-a cine atavi, piric, te sare, gori, zgoeni, dar rogur și dobra, ca să-i keteze, e să-i dai zgoro, a gama că tot sikete, cristian, ma din eclesie, mi-a spus, ma din eclesie, curtheva, ha, mozgartan, automat urat, vazile, utoro, dai zgo, marhua, tu ar marhulub, da, tu ar apire marhua, și izlebe, și eu tam, ha, mozgartan, avea probleme. Păi, la adami, aș eu zlia marhua, nu, asta e ar ar, scog, și izlebe, vigața, echim, vigața, să echim, e unevar, e sună ceamă, da. Cuvântul îi se ceva nascut sau brut, ce acolo bicho arăs, este marhua, ho, lucrua, sicetis că teba anu, șen șeil bos, uzlurat chiar dacă cine de baragat ce acolo magram, sicetis că teba round, ho, an ragat ce mutcale basan, ru apati u adamia zase un do, este marhua, ho, am șen do bis, dres cu arna da velo, tot sam cu irași roi cneva, mai este dres, e ca dres vigat ce se gabraze bolivar, da, ei sami cu iris mereu n-a hotu. Am eu dres se vătca, nu e odlo, am eu. Te-ai mai și eu sunt, și eu sunt, ce este elima orobusrov, ce e niște omari gata. Am vis să apatriat cu adzrist, cu tu sahori, activantul de Ioan Cedlișului, ce în Didmarcu, Stina, perioada sa opotit.